საქონლისთვის მაგალითად მეზობლის არ შემაქ ეგ ეს დროს ისე წყალი და მისი მაქვს ვერ. იპურება. ზაფხულამდე არის წყალი და მერე უკვე საკმარისი აღარ გვაქვს საერთოდ წყალი. და ვცდილობ მეზობელთან სადაც უფრო იგი აქვს ღრმად ამოღებული, ხელმეორედ უნდა ამევიღოთ მაშინ. რა? ვალვები რომ დეიწყო უკვე აღარ საკმარის. ადრე ადვილად ამოდიოდა წყალი უფრო თავზე იყო და ახლა შრება უფრო და აღარ საკმარისი იმდენად. მარტო როცა ვარ მე კი მყოფის, მაგრამ ის რომ მქონდეს დადგმული ისე. მე უბრალოდ წაზე ვიღებ პირდაპირ და ჩემ ყოფიდან ნასოსიდან და თან ამბობენ რომ აუზი ისედაც წყალი უნდა მივიყვანთ შორსა და რთული და ვერ გეტყვი ახლა მე პირადად არ ვარ სიახლოს იმასთან და წყალი არ ყოფნის საერთოდ ბევრი რომ აქვს ხალხი და იქ წას იწლება. ხო და წყალის ნაკლებობა არის საერთოდ. აქედან მინდოდა გამოყვანა ერთ კედიდან და ნაარქნენ. მინდა იგეც არ ყოფნის წყალი და წას ზოგი საფრთხა ზოგი იგი და კი არიან ასე. მაგალითად ჩემი მეზობელი რა და ჩემ წინან მიაქვს. ხო და ასე ერთმანეთის იმას ზამთარში ყოფნის, იმიტომ რომ წყალი რომ არ და ზაფხულში არ ყოფნის.